Evangelur Baptistor Ecclesiashi ღვთის მსახურება გრძელდება უკრაინაში მიმდინარე და რეგიონში გაუარესებული სიტუაციის გამო ლიტურგიის დროს მთავარი გზავნილი არის მშვიდობა. Tamuna Jalagonias უბრუნდებით კიდევ ერთხელ ამჯერად ის Evangelur Baptistor Ecclesias დიაკონთან Nanuka Zumbulidze-სთან ერთად ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში Tamuna. Tamta Evangelur Baptistor Ecclesiashi საღვთო ლიტურგია გრძელდება და მე ამჯერად უკვე ჩემს სტუმართან ერთად გიბრუნდებით. Nanuka Zumbulidze არის ახლა ჩემთან ერთად სტუმრად Evangelur Baptistor Ecclesias დიაკვანი და ის გვესაუბრება თუ რა ტრადიციებით ხდება დღეს ქრისტეშობის დღესასწაულს ბაპტისტური თემი. Პირველ რიგში Nanuka დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო რომ დღეს ახლა ჩვენთან იმყოფებით და მინდა გკითხოთ დღევანდელი ბაპტისტების ეკლესიაში მთავარი გზავნილი არის მშვიდობა და ლოცვა უკრაინაში ომის დასრულებისთვის. Უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ თუ რა საღვთო ლიტურგია არის დაგეგმილი მთელი მსახურების განმავლობაში. გამარჯობა პირველ რიგში მადლობა თქვენ. Evangelur Baptistor Ecclesias მშვიდობის კათედრალში ნამდვილად არის მთავარი სათქმელი მშვიდობა წლევანდელი შობის ლიტურგიაში. Traditionally, ღამისთევით აღინიშნება შობის წირვა და უკრაინის მდგომარეობის გათვალისწინებით და ჩვენი ყველას მდგომარეობის გათვალისწინებით ჩავთვალეთ სწორედ რომ მთავარი სათქმელი და გზავნილი ყოფილიყო უკრაინისთვის მშვიდობის სურვილი და მთელი მსოფლიოსთვის და გვინდოდა რომ ეს ყველაფერი გამოგვეხატა ჩვენს წირვაში. Გამოვხატეთ დეტალებში, რაც გამოიხატება თუნდაც ყოველების თაიგულში, სამოსელში, გალობაში, რომელიც შესრულდა უკრაინული შობის საგალობელი და ძალიან გვიყვარს და ჩვენთვის მთავარია იმედის ქონა ამ დღეს რომ უკრაინაში და მთელ მსოფლიოში იქნება მშვიდობა ამ წელს და ეს შობა მოიტანს მშვიდობას ისევე როგორც ქრისტე მოიტანა ხალხისთვის და ჩვენთვის. კი ბატონო და რა მნიშვნელობის არის ზოგადად ქრისტეშობის დღესასწაული და როგორი არის შეხვედრის ტრადიცია აი ამ ტაძარში? Შეხვედრის ტრადიცია როგორც გითხარით არის ღამისთევით ჩვენ ხვდებით ერთმანეთს 12 საათამდე ვიკრიბებით აღნიშნავთ ღამის წირვით, ზიარებით, ქადაგებით, საკითხაობით, გალობით და ასე შემდეგ. Ხოლო წირვის შემდეგ ერთმანეთს ვუზიარებთ ცხელ ჩაის და ტკბილეულს. Diag დიდი მადლობა და ეხლა ჩვენ ზურგს უკან ვხედავთ რომ გაშლილი არის სპეციალური მაგიდა და ზუსტად წირვის დასრულების შემდეგ რომელიც დაახლოებით 3:30-ისთვის დასრულდება თემის წარმომადგენლები გამოვლენ გარეთ მიირთმევენ ტკბილეულს და ცხელ გლინტვეინსაც დააგემოვნებენ. მე კი გემშვიდობებით ამით და ქრისტეშობის დღესასწაულს მოგილოცავთ ყველას. Madloba Tamuna Jalagonia საუბრობდა პირდაპირ ეთერში.